წამლებთან დაკავშირებით მე რას ვიტყოდი, იცი? რომ ესე იგი აი ეს საწყალი ხალხი. Კიდევ ესე იგი მაგას რიქში დგომა და კიდე ამ ყველაფერი იმას ვაფშე ის უნდა ვაფშე. ესე იგი შეიძლება საათობით მომიწიოს მე დგომა რიქში. Და ღმერთმა იცის კიდე ვის აუცილებელი წამლებს ესე იგი წელწადში ერთ რეცეპტით გამოვიტან თუ ყოველ მისვლაზე ახალ-ახალი რეცეპტი უნდა გამომიწერონ. მე მოდივალ მჭირდება წამალი გული მაქვს ზუდა ძალიან და არ ვიცი როგორ იქნება ეხა მივალ ექიმთან და რას მეტყვის არ ვიცი ეს შემიძლია ისე ავიღო თუ რეცეპტით იქნება 4 თავი წამალია და მე მგონი არა მგონია რომ ეგ წამლები იყოს ხო ნუ რავი ჩემით ფიქრობ თორე თუ ეგ ეპარება და ვინდები არიან ისეთი რომელიც ამ წამალს იკეთება მე მათ სპეციალისტი გააკეთო მაღაზია თუ აფთიაკი და მივიდნენ მე რაშვაში ვარ მე რომ ამ ჩანევი წამალი მინდა რაღაცა მე სადვეძებო ვინ არის ჩემი ექიმი მე რა სადვეძებო არ შეიძლება ეგეთ რამის არ შეიძლება რომ ეგრეთ დაინერგოს იკეთეთ მოიტანოთ თორა აგერ იქნება თქვენ აგერვანო ყველა წამალზე ესე იგი უნდა მივიდეს ექიმთან ამას დრო უნდა ამას ის უნდა იქნებ სასწრაფო ჭირდება ეს წამალი და სანამ ექიმთან მივა და სანამ ის არა ეს საზოგადოებაში ჯერჯერობით უსიამოვნება გამოიწვია და რასთანაა დაკავშირებული მე არ ვიცი ჩვენ ისედაც რეცეპტით ყიდულობდით ამ წამლებს იმას არ ვაჩვენებდით რა ქვია ფარმაცევტს მაგრამ ჩვენ გამოწერილი ქონდა ექიმისგან და ისე ეხლა რა იქნება არ ვიცი ალბათ გავწვალდებით მარაგი მოვიმარაგე წამლები სპეციალურად კი გააჩნია რა წამალები არ გაიცინა ანტიბიოტიკური არა და დანარჩენი უნდა იყოს თავისუფლად ძალიან გამოიწევს მაგრამ იქნება გაჭირვება ხო გაჭირვება შვილო და მე თვითონ სოციალურად დაუცველი ვარ და მე თვითონ არ მყოფნის ჩემი სოციალურად დაუცველი სტატუსის რათაც მე ფულს მაძლევენ არ მყოფნის არა თუ ოჯახში მithumetes წამალში საზოგადოებაში პროტესტი უკვე გამოიწვია მაგრამ მე მაგალითად ვემხრობი იმიტომ რომ ბოლოს თუ ევროპაში შევდივართ ესეც ერთ-ერთი საფეხურია, ხო? უნდა გადავლახოთ ესეც აუცილებლად, თუმცა კი ცოტა გართულდება ურთიერთობა ექიმთან. არ არის კაი ეს რეცეპტების გაკეთება, როგორ შეიძლება და რა ვიცი ამე. როგორ ვიცი? ხალხისთვის ძალიან მოუხერხებელი იქნება. ყოველთვის ვერ წახვალ ექიმთან და ყოველთვის რეცეპტისთვის ვერივლი. ხედელობაში მაქვს წნევა ვისაცა აქვს და ესეთი გაციების სამლები. არ ვიცი, მე მგონი ამაზე ესენი ურეცეპტოთ იქნება ვამბობენ. ჩვენ ვერ გადავწყვეთ, ჩემო კარგო. ექიმმა უნდა გადაწყვიტოს ეს ყველაფერი და ჩვენ ბედნიერები ვიქნებით თუ ექიმთან მისასვლელი საშუალება გვექნება ყოველთვის.